ინსტიტუციური დამოუკიდებლობა მაქსიმალურად იქნება დაცული. თავდაცვის მინისტრი მიხელ სააკაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას გამოეხმაურა. ლევან იზორია პირობა სდებს, რომ ჯარის ინსტიტუციური დამოუკიდებლობა მაქსიმალურად დაცული უნდა იყოს. იმ ფონზე, როდესაც ზოგიერთი უპასუხისმგებლო პოლიტიკოსი ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო დაუმორჩილებლობაზე საუბრობს და ამ კონტექსში ჯარს მოიხსენიებს პირადად მე და თითოეული ჩვენთაგანი, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს მონაპოვარი, რასაც ჰქვია ჯარის ინსტიტუციური დამოუკიდებლობა, რასაც ჰქვია სახელმწიფოებრიობა, მაქსიმალურად იყოს უზრუნველყოფილი, დაცული ყოველგვარი მსგავსი შემოტევებისგან. Საპრეზიდენტო არჩევნებს